ზვიად კვაჭანტირაძე თავის ამომრჩეველ სოფელ ოზურგეთის ცენტრში შეხვდა. მათი პრობლემები მოისმინა და ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სოფელ ოზურგეთლებს ყველა იმ პრობლემის გადაჭრა და მოწესრიგება აღუთქვა, რაც მათთვის პრიორიტეტულია. მე ყველაფერ კას ველოდები ბიძინა ივანილი შვილისაგან, ჩვენ ამოგვიყვანს მონობიდან და ადამიანურ გზაზე დაგვაყენებს. შეხვედრაზე მყოფი მხარდამჭერთა სიმცირე თემურ სალუქვაძემ ნორმალურად შეაფასა და მიზეზად შეხვედრის დროის არასწორი ინფორმაცია დაასახელა. ეხლა ჩვენ რო ვითვალოთ ამ რიცხოვნობას, აბსოლუტურად არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ეხლა გეგმავთ აი ამ შეხვედრის მერე ჩვენ ისევ სოფელში შევბრუნდებით, სოფელში შევხვდებით ყველა ადამიანს და ეს არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი მორიგი შეხვედრა. თავი არის ერთი. ყველა მესიჯი, რაც მოსახლეობიდან მოდის, ითხოვს ცვლილებას. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები მხარდამჭერებთან წინასაარჩევნო შეხვედრების ციკლს კვლავ აგრძელებენ.